აა, ჩანს. ხო, აი, ჩანს პერიოდულად. ნახეთ. ნახოთ რა გამოვა. რა იცი რა არის, ყველაზე ცუდ ვარიანტში არავინ არ ნახავს. ხო. ყველაზე კარგ ვარიანტში ნახე დედა. და იმას იზავს რა ქვია. რა მაგარი ხარ დე? ნახე ახლა შევეცი დედა. შეხედე? მაგარია. უი. ეგ რა არის? შესაძლებელი. შესაძლებელი დედა, ოღონდ რაც თქვი. Train გამოვა, train. მოიცა? უი, მე YouTube არხი მაქვს. მაშინ ის უმეტეს. მერის და მერის და ბოძის არ მაქვს ეგრე. მე მან დადენ სატესტოდ რა დედა. პროსტა აღწერილობა მივიკეთე ქართულადაც და უფრო ლათინურად. მამიკო, გამოდის. ხო, გამოიყვანე. ოღონდ ინსტრუქციას დააბრუნდი მათე და ისე. ნახე ვიდეოს მოგაჩერე. მე ნუ არა. თან მათე თქვი აბა რა რომელი დეტალია, რას აწყობ, რომელ ეპიზოდს აწყობ, ეპიზოდია თუ ისა. რომელია მათე? ეს 23-ია. ეს სქემა 23-ია და აი უყურე. აი ჯალამბარს უყენებ მათე 1 2 და აი მესამე ჯალამბარის ის, აი ეს არის ხო? არა. არა, სხვა. ეს ამისია. აი ეს ამისია. ხო, ეს ესე. არა, მოიცადე. სად არის? ერთ ცალი, ერთცალიანი, აი უყურე, აი ესეთი. ნახა. კარგად, აა. აა. მოძებნე. აი ეს არის. შემახედე? ხო. აი ეგეთი უნდა იპოვო, სამი ცალი გჭირდება. აი. აჰა. ეს უნდა გადავდო რა, სამი ვიპოვე. ხო, სამი იპოვე, მაგრამ უყურე მათე, აი უნდა გამოიყვანო აი ესეთი. რომ გვერდიდან ჩაუყენო. ხედავ? ხო, ხედავ. ხო. და მე მგონი ეგეთივე უნდა გაუკეთდეს მაგას მეორე მხარეზეც. ჯერ ერთი მხარე გააკეთე. აი, უყურე, ეს სად შეგხვდება. აი კიდევ სად შეგხვდება. მეორე მხარეზეც დაგჭირდება, ასე რომ აჰა, ესე, აჰა, ეს, აგე, ესენი გქონდეს, მოიმარჯვე. მოიცა. კიდევ რაღაც უნდა იყოს სადაც დამალულია. მოიმარაგე. მოგინდა ტელევიზორის გამოჩენა? ვიცოდი. აა, ინფანტარი. აა, ვითოც არაფერი. არა, მე თურქეთში მქონდა. აა, რა ვიცი მე. ხო, ის სხვა რო იყო. ხო. მამიკო, აი კიდევ ერთ სამი ვიპოვე. სულ უნდა იყოს ექვსი ცალი, მათე. აი ეს უნდა იპოვო, სამი აქ არის, სამიც აქ არის, ხო. აი მე აგი კიდევ სად დაგჭირდება? ამას რო შემოატრიალებ მეორე მხარეზე. აი ჯერ ეს ერთი ლიმიტი მიღწეულიაო და შეიძლება მაგიტო აღარ მიწევს დანარჩენი. ჯერ ერთი მხარე გააკეთე და მერე შეუქმნა სულ რა. აუ მერე აა how many progressi? შეიძლება სპამად აღიქმნა რა. აი ხა ეს რო გაგიმას იზავს. რო იმაშვები რაღაც ფოტოს გაკეთებას და სამზე მეც რო არ გვიშვება და მაგას ხა ეს გაკეთდება, მაშინ ჯერ შენ აქცია თუ სატესტო. ჩემს არ გსყავს ესე. ამერია. რავი, როგორც კი, თუ მე ანუ ჩატეს საერთოდ YouTube-ი როგორც მეუბნება, ანუ დაახლოებით 50 ვიდეო მაინც გინდა რომ რაღაცა ისე გაერკვეს, თვითონ YouTube-იც გაერკვეს, სად მისაჩვენო შენი ვიდეოები რა თემაზე გაქვს და კვირაში ერთხელ მაინც უნდა ატვირთო რა, ანუ შეიძლება ისე მოხდეს, რომ დღეს ერთი ვიდეო ვატვირთო, ვაფშე ნახვა არ ქონდეს და 50 ვიდეოს მერე მილიონი ნახვები ქონდეს რა. ამიტომ ერთი ვიდეოთ ხელს მოდი ლეგო ვნახოთ, აბა. ლეგოს ლეგო. ესე ეგეთ რაღაცას გაქვს და მათე ლეგო. ლათინურად დაწერე. ხო, ლათინურად, ხო, ქართულად არ ხო. მათე ლეგო და აი ისა აი პატარა პატარა რაღაცებს ვიყიდე. ძვირები იმას თუ არ დამახსოვრები ძველებს და წამდნენ თუ არა. ახალს ვიყიდე და იმას პერიოდში დავაშავე. უი. 403,000 ნახვა. აჰა. ლეგოა? ლეგო. მე მგონი მათეს აქედან 200,000 ნახვა. მათე მიყურა. მატარებლებს მე ერთი დიდი ვიდეოდან თან ის არის ეხა მე ტესტად გავაკეთე და ის მოკლე ვიდეოები ცოტა უაზრობებიან, რომ დიდი 14 წუთიანი და 10 წუთიანი ვიდეოდან მოვჭერი და აზრი იკარგება რა, ეხა ტესტად იმას შევდი, ეხა მეც არა. ეხა იმას ვამოვა. 15 ჯერ კომპლექსი მაქვს იმ კამერასთან და ეხა ნელ-ნელა მევსულახავ და ლეგო ისეთი თემა ერთ საათიანი ვიდეოდან მილიონ ვიდეოს ჩამოჭრი მოკლე ვიდეოს და ანუ იქ არ არის საჭირო თავის და ბოლოს გაგება რა იქ. მერე როგორ შეიძლება იცი კიდე აი რო აწყობს თვითონ გვერდიდან თუნდაც რამდენი ტელეფონი გაქვს გვერდიდან რო მეორე დაუდგე და აი რო აწყობს ისეთი კაპი რა ჩანს ისიც მერე რო დაამონტაჟო და იმას აქ რა. მონტაჟიც არის უფასო ისინიც არის და თვითონ ლეპტოპში შეგიძლია მაგის გახსნა და მოკლედ შეიძლება დაორგანიზება ინტერნეტ რა. ბიზნესს ვიწყებთ. ვაფშე რა ქენი იცი მაშინ? პირველს რო დადებ აღწერილობა, აი ხა რომ მივალთ მანამდე ეხ ჯერ აქ ვარ დედაც სანამ მოვა და ისა. გავაკეთოთ ერთად. ატვირთე. ლეპტოპს გამოვიტან ჩემ ახალ ლეპტოპს გავაკეთოთ მათე ლეგოს გვერდი. ხო. გავაკეთოთ მაშინ და ისა რა. მერე მაგის მერე ჯერ მოატვირთავ თუ გინდა ნუ რა ხდეს. ერთი 50 ესე დაუშალე თუ გინდა სულ ყველა 50 ვიდეო გქონდეს. აი ეხა როგორც მე დახურულად ატვირთე და 50 რო გექნება, კვირაში არის 52 კვირა. ეს წელიწადში არის 52 კვირა. დავგეგმოთ და YouTube-ი ავტომატურად კვირაში ერთხელ ჩვენ მიერ მითითებულ დროს თავისით გამოაგდებს ვიდეოს. და ანუ ისე გექნება, რომ შენ ერთი წელი გექნება დაწერილი. ჩავარდნა, ანუ YouTube-ისთვის მთავარი არის, რომ შენ ყოველ კვირა უნდა აკეთო ახალ-ახალი შენი ვიდეო წინ წაწიოს, გაიგე? ისე შენ დღეს 500 ვიდეო ჩაყარე და მერე ერთი წელი არაფერი არ იმას, მოკრავს არხს რა. არავის აღარ აჩვენებს, რომ აქ აქტივობა არ არის, არა საინტერესო. აქტიური არხი სჭირდება. აქტიური არხი სჭირდება. ამიტომ კვირაში მინიმუმ ერთი ვიდეო, ორ წუთიანი თუ ხუთსაათიანი, მთავარია რაღაც აქტივობა იყოს რა. ხო და 52 ვიდეო, აი თუნდაც ეხა ერთ საათიანს ხო გააკეთებ პირობითად, ხო? შეიძლება დაშალო, ერთ საათიანი ერთად დაიდოს, მერე 1000 წუთიანები დაიდოს, 1000 საათი გამოვა უკვე, გამოგივიდა რამდენი 11 ვიდეო გაქვს ხო ხვდები? მერე დასრულებულს გადაუგებ სურათებს, შორტს არ დადებ, იქ მუსიკას დაუყარ. არა, არა, მერე სხვა ვიდეოები ესე. არა, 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 არა. აბა, რომ შეგროვდება. ეს უნდა დავყენო აი ამაზე, აი. აგერ? აგერ მამა, აი. და რომ შეგროვდება. აი როგორ ყენდება. რაოდენობა, მერე დაგე გამოქვეყნებები და პარალელურად ეხა კიდე აი ესე. ადვილია იცი? ხო, მაგრამ არასწორია. 23 მილიონი ნახვა. შენც თუ არა. ხო, არა, რაღა აი ამ სურათს შეხედე მამა. ეს გრძელი ხო არ არის, მოკლე ხო არ უნდა? 23 მილიონი ნახვა აქვს, აი ჩაგიდე. ლეგოს აწყობს ტიპი. მატარებელი ახლა 14 მილიონი ლეგო. 14 მილიონი ნახო. იცი? დედა მიშველე. ეხლა ნახოთ აბა რამდენი გაგება. ტბ ბრიკს. ნახოთ ამ რამდენს წინ გამომუშავებს. იცი ერთი წუთით. დედა ვახში. მიშველე. რატო არ მოდის? დაიწყე გიო ჭრაჭუნი. აი ეს მე მგონი ესე უნდა გადმოიწიო. არა, აი მამიკო. აი ეს ესე. ახლა ისე იყო კამერები თუ როგორ არის? რამდენი წლის არის? მამა, მას უნდა წავეყოლო კამერებთან. არც პოლიცია არ გინახავთ და არ ბო. ო ნუ მაგას ეჩვენებო. დედა, მიშველე. რატო? რატო მიშველე? ეს არ შვება. აი ნახე მამიკოს სქემაში როგორ არის, აგე? აი ესენი რატომღაც გრძელი მეჩვენება თუ რაშია საქმე. გავაგრძელო რა. დაი, მიდი გააგრძელე და. ამას დავშლი. ხო. სად მინდა ჩავდო მამა იცი? ყუთში. აი ტბ ბრიკს. ხო, არ დაიკარგოს, ხო? და მერე მივაღებ. აი ეს ჯიგარი აკეთებს. თუ გინდა, დაგიჯერო. აქ ისა, თვეში აკეთებს 34 არა, იმ მანქანიდან არ მოაშვა რომ მან გქონდეს მამა, ეს ბოლოში დაუყენო. და წელიწადში აკეთებს 341 და დედა 5.5 მილიონ დოლარამდე. დედა. აი ამ რაღაცეებში. დედიკო, შეიძლება ეს რო შევენახო? არ გინდა შვილო, ეს მანდ უნდა აი უკვე დეტალებს მალავს. ეხლა რატო? იმიტომ ვერ დგება იქ რაღაცა სიგრძეზე არ იმაშვება, ეგ არ არის საჩქარო, მაგას მერე შეგიძლია მიუბრუნდე. დადე ეგ დეტალები. მალავს აგე იქ და მერე ვეღარ იპოვი. და აი როგორ.